თომას მანი, სასაფლაოს გზა. სასაფლაოს გზა ერთთავად შარაგზის გასწვრივ მიდიოდა, მთელ სიგრძეზე გასდევდა, ვიდრე თავის საბოლოო მიზანს, სახელდობრ სასაფლაოს არ მიაღწევდა. მის მიღმა მხარეს ჯერ საცხოვრებელი ბინები ჩანდა, ახალი ნაგებობანი გარეუბნისა, სადაც ნაწილობრივ კიდევ მიმდინარეობდა მშენებლობა. შემდეგ კი მინდორველები იყო გადაჭიმული. შარაგზის მხოლოდ ცალი მხარე მოეკირწყლათ, მეორე კი არა. აქეთ-იქით ხეები, ნუჟრებიანი, დარბაისლური წიფლები ჩამწკრივებულიყვნენ, ხოლო სასაფლაოს გზა თხელი ხრეშით დაეფარათ, რაც საცალფეხო ბილიკს მომხიბვლელობას ანიჭებდა. მათ ერთმანეთისგან აცალკევებდა მთლიანად ბალახითა და მინდვრის ყვავილებით მოფენილი, ვიწრო და ამომშრალი თხრილი. გაზაფხულის მიწურული იდგა, თითქმის კარზე იყო მომდგარი ზაფხული. ქვეყანა იღიმებოდა, ლაჟვარდიცა ღრუბელთა პაწია მრგვალი და ფაფუკი ქულებით იყო მოოჭვილი. ახირებული მოყვანილობისა და თოვლივით თეთრი ფორეჯებით მოფარდაგული. ჩიტუნები გალობდნენ წიფელთა რტოებზე და ნაზისიო ქროდა მინდვრებიდან. შარაგზაზე, მახლობელი სოფლიდან ქალაქისკენ, 4 თვალა მიზოზინებდა. ცალმხარეს, მოკირწყლულ ნაწილზე მიჯახჯახებდნენ მისი ბორბლები, მეორე მხარეს კი მოუკირწყლავ ნაწილზე მეურმეს ფეხები ხელნის გარდიგარდ მოჰქონდა ჩამოკიდებული და უსტვენდა. საშინლად ამახინჯებდა რომელიღაც მელოდიას. უკან კი, სულ ბოლოში, პატრონისგან ზურგშექცევით ჩაცუცქულიყო მოყვითალო გოშია და ენით უთქმელი სერიოზულობითა და დაჟინებით გასცქეროდა უკან მიტოვებულ გზას. ეს შეუდარებელი გოშია იყო ნამდვილად წმინდა წყლის მარგალიტი, სალბუნი გულისა, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ მასზე არ გვექნება ლაპარაკი და ამიტომ უმჯობესია თხრობის საგანს დავუბრუნდეთ. ჯარისკაცთა რაზმმა ჩაიარა. ისინი მახლობელი ყაზარმიდან მოდიოდნენ, მღეროდნენ და მტვრის კორიანტელს აყენებდნენ. შემდეგ მეორე 4 თვალაც გამოჩნდა, ქალაქიდან მახლობელი სოფლის მიმართულებით მიმავალი. მეურმე თვლემდა და არც გოშია იჯდა ზედ, ასე რომ ეს 4 თვალა სულაც არ არის ჩვენთვის საინტერესო. ახლა 2 ქარგალი გამოჩნდა შარაგზაზე, ერთი კუზიანი იყო, მეორე კი ვეება ახმახი. ორივე ფეხში შველა მოაბიჯებდა, ჩექმები მხრებზე გადაეკიდათ. მათ რაღაც მხიარული მიაძახეს მთვლემარე მეურმეს და გზა განაგრძეს. შარაზე ზომიერი მიმოსვლა იყო და ფათერა კი არ ხდებოდა. სასაფლაოს გზაზე მხოლოდ ერთი კაცი მიდიოდა. იგი ნელა მიიწევდა წინ, თავჩაქინდრული და შავ ხელჯოხზე დაყრდნობილი. ეს კაცი პიპზამი იყო გვარად, ლობგოტ პიპზამი მორჩა და გათავდა. მის გვარს ხაზგასმით იმიტომ ვასახელებთ, რომ შემდგომ მის თავზე დიახაც უცნაური ამბავი დატრიალდა. შავად იყო მოსილი, ვინაიდან ახლობელთა სამარეებს სურდა სწვეოდა. თავზე მოუხეშავი, ხაოიანი და რამდენიმე ადგილას ჩაჭყლეტილი ცილინდრი ეხურა. ტანთ ხანგრძლივი ტარებისაგან გაპრიალებული სერთუკი და ვიწრო და მოკლე შარვალი ეცვა, ხოლო ხელებს შავი, თლად გადაქერცლილი ლაიკის ხელთათმანები უფარავდა. მისი ყელი, გრძელი და დამჭლევებული ყელი, მოზრდილი ადამის ვაშლით შემკული, მაღლა ამოშვერილი იყო საყელოდან, რომელიც ეტყობა კარგა ხნის ხმარების გამო კიდეებში უკვე გაცრეცილიყო. მაგრამ როდესაც ეს კაცი თავს მაღლა სწევდა, ამას კი იგი ჟამიდან ჟამზე იქმოდა, რათა დარწმუნებულიყო შორს იყო თუ არა კიდევ სასაფლაოდან, მაშინ ღირდა მისი შეხედვა, მაშინ კარგად ჩანდა მისი საოცარი სახე, ერთი იმ სახეთაგანი, რომელნიც საკმარისია ერთხელ ნახოთ და შემდეგ ადვილად არ დაგავიწყდებათ. სახე სუფთად წვერგაპარსული და ფერმკრთალი ჰქონდა.
მაგრამ ღრმად შეცვენილ ლოყებს შორის წინ გამოჩრილი და კომბალივით ბოლოში გამსხვილებული ცხვირი უზომოდ გასწითლებოდა და ნაკვერჩხალივით ულაპლაპებდა. თანაც წვრილ-წვრილი მეჭეჭებითა და მუწუკებით იყო მოფენილი, რაც ერთობ ახირებულ და ფანტასტიკურ შესახედაობას ანიჭებდა ამ ცხვირს, რომლის არაბუნებრივი სიწითლე კვეთრად გამოირჩეოდა უფერული სახის ფონზე და რაღაც ხელოვნური და ეგზოტიკური იერი დაჰკრავდა. ასე რომ ზედგანგებ მიდგმულ ნიღაბს ჰგავდა რაიმე მელანქოლიურ ხუმრობას ნიღბოსანთა საღამოსთვის განკუთვნილს, მაგრამ ამ კაც ხუმრობისთვის არ სხელოდა. ფართო პირი მაგრად მოეკუმა და მისი კუთხეები დაბლა ჩამოსწეოდა, როცა ზევით აიხედავდა, მაღლა ცილინდრის კიდემდე სწევდა ჭაღარით დათრთვილულ შავ წარბებს და მაშინ კარგად გაარჩევდით, რაოდენ აღგზნებული და ავადმყოფური სევდით შემოგარსულნი იყვნენ მისი თვალები. მოკლედ, ეს იყო სახე, რომლისთვისაც არ შეიძლებოდა ხანგრძლივად გეჭვრიტად და ცხოველი თანაგრძნობით არ გამსჭვალულიყავით. ლობგოთ პიბზამის შესახედაობა არ იყო სიხარულის მომგვრელი. იგი არ შეესაბამებოდა ამ საამურ დილას და ახლობელთა სამარეების ანახავად მიმავლისთვისაც კი ერთობ მწუხარე იყო. მაგრამ ის გულში თუ ჩავიხედავდით, ვაღიარებდით, რომ საკმაო საფუძველი ჰქონდა კაეშნისთვის. მას რომ იტყვიან ხელი მოეცარა ცხოვრებაში. აბა, როგორ ჩასწვდება ამას თქვენებ უზრუნველი ხალხი. ცოტათი აუგად მოექცნენ, ცოტათი ბედმა უმტყუნა. დიახ უმტყუნა და არათუ უმტყუნა, არამედ მრავალგზის მოაღორა და დაასამარა. ასე რომ, ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, იგი ახლა ყოვლად სავალალო მდგომარეობაში იმყოფებოდა. ჯერ ერთი სვამდა. ამაზე კიდევ საგანგებოდ გვექნება ლაპარაკი. მეორეც დაქვრივდა, დაობლდა, ყველამ მიატოვა და მთელ ქვეყანაზე ძეხორციელი არეგულებოდა, რომელსაც ეყვარებოდა და შეივრდომებდა. ცოლი, რომლის ქალიშვილობის გვარი ლეფცელტი იყო, ამ ნახევარი წლის წინათ გამოეცალა ხელიდან. მშობიარობას გადაჰყვა. ეს უკვე მესამე ბავშვი იყო და იგი მკვდარი დაიბადა. წინა ორი შვილიც მკვდარი ყავდა. ერთი ყალათმისაგან გარდაეცვალა, ხოლო მეორე კაცმა არ იცის რისგან, როგორც ჩანს, ჯანმრთელობის საერთო სისუსტის გამო. მაგრამ ესეც არ აკმარა ბედმა. მალე სამუშაო ადგილი დაკარგა, პატივაყრილი დაითხოვეს სამსახურიდან, წაართვეს ლუკმაპურის უკანასკნელი წყარო და ეს ყოველივე იმ ვნების გამო, რომელიც პიბზამზე ძლიერი იყო. წინათ ერთგვარ წინააღმდეგობას მაინც უწევდა ამ ვნებას, თუმცაღა პერიოდულად თავდავიწყებით დაეწაფებოდა ხოლმე მას. მაგრამ როცა ცოლშვილი ხელიდან გამოეცალა, როცა აღარავინ ჰყავდა მხარდამჭერი და მანუგეშებელი და ქვეყნად მარტოდ და მიუსაფარი დარჩა, მაშინ ძველი სენი მთლიანად დაეუფლა და სულ უფრო და უფრო მეტი სიძლიერით თრგუნავდა წინააღმდეგობის ნატამალსაც კი მის არსებაში. პიბზამი, რომელიღაც დამზღვევ საზოგადოებაში მსახურობდა კვალიფიციურ გადამწერად და 90 მარკას იღებდა თვეში. თითქმის უგონო მდგომარეობაში მყოფმა რამდენჯერმე სერიოზული შეცდომა დაუშვა და მრავალი გაფრთხილებისა და საყვედურის შემდეგ დაითხოვეს, როგორც ამ თანამდებობისათვის უვარგისი. ცხადია, ამან არავითარ შემთხვევაში ხელი არ შეუწყო პიბზამის ზნეობრივ ამაღლებას, პირიქით, დააჩქარა მისი სრული დაქვეითება და განადგურება. ვინაიდან უნდა იცოდეთ, რომ უბედურება ადამიანში ღირსების გრძნობას კლავს. ასეთ ამბებზე დაფიქრება არავის აწყენდა. აქ რაღაც თავისებური და მკაცრი კანონი უნდა მოქმედებდეს. რამდენიც უნდა არწმუნოს კაცმა თავისი თავი, რომ უდანაშაულოდ დაუმსახურებლად დაატყდა უბედურება, მაინც უმრავლეს შემთხვევაში
იგი განცდილი უბედურების გამო გულში ზიზღნარევი უპატივცემულობით განიმსჭვალება საკუთარი თავისადმი, ხოლო საკუთარი თავისადმი უპატივცემულობასა და მანკიერებას შორის ყოვლად მსახვრალი ურთიერთკავშირი არსებობს. ისინი ერთი მეორეს ასაზრდოებენ, ისინი ერთმანეთს ხელს უწყობენ შეთქმულებივით და შედეგსაც შემზარავს ვიღებთ. ასე დაემართა პიპზამსაც. ის სვამდა, რადგან თავისი თავისადმი პატივისცემა დაკარგა და მას სულ უფრო და უფრო კარგავდა, ვინაიდან ყველა კეთილი სურვილი გამოსულიყო ამ მდგომარეობიდან მარცხით გვირგვინდებოდა. სახლში მას ტანსაცმლის კარადაში შემონახული ჰქონდა ბოთლი სავსე დამღუპველი სამსალით, მოყვითალო ფერის შხამიანი სითხით, რომლის სახელიც უმჯობესია არ ვახსენოთ. ამ კარადის წინ ლობგოდ პიპზამი ხშირად დაჩოქილი მდგარა, თითები დაუკბენია სიმწრისგან და ბოლოს მაინც დანებებია ცდუნებას. ჩვენ არც თუ გვესიამოვნება ასეთი ამბების თხრობა, მაგრამ ისინი ჭკუის სასწავნი არიან ფრიად. და აი, ის მიდიოდა სასაფლაოს გზაზე, თან შავ ხელჯოხს მიაკაკუნებდა, ნაზი სიომის ცხვირსაც ელამუნებოდა, მაგრამ ვერ გრძნობდა ამას. მაღლა აზიდული წარბებით გულგრილად და სევდიანად უჭვრეტდა ქვეყანას ეს საბრალო და წყალწაღებული კაცი. უეცრად უკნიდან რაღაც ხმაური შემოესმა და ყური მიაპყრო. რაღაც სრიალის მაგვარი ჩქამი უახლოვდებოდა შორიდან დიდი სისწრაფით. მიტრიალდა და ადგილზევე გაშეშდა. ეს ველოსიპედი იყო. ჰაერით დატუმბული რეზინის სალტეები ხრეშით თხლად მოფენილ ნიადაგზე რბილად მოსრიალებდნენ. ველოსიპედი ქარივით მოქროდა და მხოლოდ პიპზამის დანახვისას, რომელიც შუაგზაზე გაჩერებულიყო, შეანელა სვლა. ზედ ჭაბუკი იჯდა, ჯერ კიდევ სავსებით პირტიტველა ყმაწვილი, უდარდელი ტურისტი. ღმერთო ჩემო, მას აზრადაც არ მოუვიდოდა ამა ქვეყნის ძლიერთა და დიათთა რიცხვისთვის მიეკუთვნებინა თავი. მანქანაც სრულიად საშუალო ხარისხისა იყო, რომელიღაც უცნობი ქარხნის პროდუქციას წარმოადგენდა და სულ ბევრი 200 მარკა ეღირებოდა. ამგვარი სატრანსპორტო საშუალებით ჭაბუკი ქალაქგარეთ გამოსულიყო სასეირნოდ, მოელვარე პედლებით პირდაპირ ფართოდ გადაშლილ მინდორველებში. ვაშა! მას ჭრელი პერანგი ეცვა ნაცრისფერი კურტაკის ქვევით, სპორტული გეტრები და მთელ ქვეყანაზე ყველაზე გამომწვევი კეპი. კეპი კი არა, თავად განსახიერებული სიანცე, ღია ყავისფრად კუბოკრული და ღილაკით თავზე. ხოლო კეპის ქვემოდან ურჩხად ნაზარდი ქერა და გრუზა ქოჩორი გამოსჩროდა და შუბლის ზეგარდმო დახვავებოდა. თვალები ცისფერი ჰქონდა და მოელვარე. იგი დაუდევრად მოქროდა ისე, როგორც თავად ცხოვრება და ზარს აწკარუნებდა, მაგრამ პიპზამი არ დაძრულა ადგილიდან, გაუნძრევლად იდგა და გარინდებული მიშტერებოდა ხორცშესხმულ ცხოვრებას. ჭაბუკმა გაჯავრებული მზერა ესროლა და ნელა აუქცია გვერდი, მაგრამ ამ დროს პიპზამმაც განაგრძო წინსვლა და როდესაც ველოსიპედმა ოდნავ წინ გაუსწრო, მძიმედ და მკაფიოდ თქვა: ნომერი 9007. შემდეგ მაგრად მოკუმა პირი და დაჟინებით დაბლა დაიწყო ყურება, თუმცა კი გრძნობდა გაოცებული ჭაბუკი მე მიყურებსო. ჭაბუკი ახლა უკან მოტრიალებულიყო, ცალი ხელი დასაჯდომისთვის ჩაევლო და სულ ნელა მიჰყავდა ველოსიპედი. რაო, რა თქვით? შეეკითხა იგი. ნომერი 9007. გაიმეორა პიპზამმა. ბევრი არაფერი. მე შევატყობინებ თქვენ შესახებ, სადაც ჯერ არს. შეატყობინებთ? შეეკითხა ჭაბუკი და კიდევ უფრო შემოტრიალდა და კიდევ უფრო ნელა წაიყვანა ველოსიპედი, თან საჭეს გამალებით ატრიალებდა აქეთ-იქით, რომ წონა სწორობა დაეცვა. აუცილებლად, მიუგო პიპზამმა, ჭაბუკისგან უკვე 5-6 ნაბიჯით დაშორებულმა. მერე და რას? ჰკითხა ჭაბუკმა და
ველოსიპედიდან გადმოვიდა. იგი ერთ ადგილას იდგა და გაკვირვებული უცქერდა პიპზამს. ეს თქვენ თვითონაც მშვენივრად იცით. ნუ რას უკაცრავად, მე არაფერი ვიცი. უნდა იცოდეთ. მე არაფერი ვიცი და არც მსურს ვიცოდე, უთხრა ჭაბუკმა და თან ველოსიპედს მიუბრუნდა, რათა გზა განეგრძო. იგი იმათ რიცხვს ეკუთვნოდა, რომელთაც ასეთ შემთხვევაში შიშისგან ენა მუცელში არ უვარდებათ. მე შევატყობინებ, სადაც ჯერ არს, რომ ველოსიპედი დაგყავთ არა შარა გზაზე, სადაც ეს ნებადართულია, არამედ აქ, სასაფლაოს გზაზე, უთხრა პიპზამმა. დიდება შენ დაღმერთო, თქვა ჭაბუკმა და უკმაყოფილებისა და მოუთმენლობის გამომხატველი სიცილით კიდევ ერთხელ მოტრიალდა პიპზამისკენ. კი, მაგრამ ამას ვერ ხედავთ? აი, სალტეების რამდენი ნაკვალევი ატყვია ამ გზას, აქ ყველას დაჰყავს ველოსიპედი, ვისაც კი მოესურვება. ეს ჩემთვის სულ ერთია, მიუგო პიპზამმა, მე მაინც ჩემსას ვიქმ. როგორც გენებოთ, მიაძახა ჭაბუკმა და ველოსიპედს ხარტად მოახტა, მხოლოდ ერთხელ გაჰკრა მიწას ფეხი, მარჯვედ გადაალაჯა და დასაჯდომზე გაიჭიმა. მერე გამალებით აამუშავა ფეხები, რათა რაც შეიძლება სწრაფად გაქანებულიყო, რაც სრულიად ბუნებრივი იყო ამგვარი ჯეილისთვის. თქვენ, დაუყვირა პიპზამმა აკანკალებული ხმით. თუ თქვენ კიდევ ივლით ამ გზაზე, მე უსათუოდ მოვახსენებ ამის შესახებ. მაგრამ ხორცშესხმული ცხოვრება უკვე ვერ ამჩნევდა მას და სულ უფრო და უფრო მზარდი სიჩქარით უდარდელად მიჰქროდა წინ. იმ წამს, რომ ლობგოდ პიპზამის სახე გენახად, უთუოდ დიდად შეძრწუნდებოდით. მას ისე მაგრად მოეკუმა პირი, რომ ლოყები და თვით ნაკვერჩხალივით გავარვარებული ცხვირიც კი საშინლად დამანჭვოდა და მისი თვალები არაბუნებრივად ზევით აწეულ წარბებს ქვემოდან რაღაც შლეგური გამომეტყველებით მისჩერებოდნენ წინ მიმავალ ველოსიპედს. უეცრად ადგილიდან მოწყდა და წინ გაექანა. თვალის დახამხამებაში უკან მოიტოვა მოკლე მანძილი, რომელიც ველოსიპედიდან აშორებდა და დასაჯდომს ქვევით ჩამოკიდებულ ჩანთას სწუდა. ორივე ხელით ჩააფრინდა, პირდაპირ ზედ ჩამოეკიდა და ისევ არაადამიანურად მოკუმული ტუჩებით, ხმის ამოუღებლად და ველური გამომეტყველებით, რაც ძალი და ღონე ჰქონდა, თავისკენ ეწეოდა წინ მსრბოლ და აქეთ-იქით მოქანავე მანქანას. ასე რომ, გარეშე მაყურებელს გაუჭირდებოდა გადაეწყვიტა, ამ კაცს ჯიბრით არ სურდა ჭაბუკისთვის გზის განგრძობის საშუალება მიეცა, თუ უნდოდა თვითონაც ზედ აღკიდებოდა, თან გაჰყოლოდა და მოელვარე პედლებით გაენავარდა ფართოდ გადაშლილ მინდორველებში. ვაშა! მაგრამ ველოსიპედმა დიდხანს ვერ გაუძლო ამ სასოებად დაკარგულ ტვირთს, გაჩერდა, გვერდზე გადაიხარა და წაიქცა. აქ უკვე გაცხარდა ჭაბუკი, არც აცია, არც აცხელა და ცალფეხზე მდგომმა ერთი ისეთი დარტყმა აგება მკერდში პიპზამს, რომ რამდენიმე ნაბიჯზე ისროლა. შემდეგ მუქარით აღსავსე და უკმეხი ხმით მიმართა. თქვენ ალბათ მთვრალი ხართ, მოწყალეო ხელმწიფევ, ერთი გაბედეთ და კიდევ შემაჩერეთ და ისეც მოგაკერებთ დრუნჩში, რომ თვალთ დაგიბნელდეთ. გასაგებია? სათითაოდ ჩაგიმტვრევთ მაგნეკნებს, ხო და გავფრთხილდით. ამ სიტყვებზე მან ზურგი აქცია ლობგოდ პიპზამს. აღშფოთებულმა კიდევ უფრო მაგრად ჩამოიფხატა შუბლზე ქუდი და ისევ მოახტა ველოსიპედს. არა, ის სრულებით არ ეკუთვნოდა იმათ რიცხვს, ვისაც ამგვარ შემთხვევაში შიშისგან ენა მუცელში უვარდებათ. ამჯერადაც ჩაუქად მოახტა ველოსიპედს. მხოლოდ ერთხელ გაჰკრა ფეხი მიწას, მარჯვედ გადაალაჯა დასაჯდომს, უმალვე დაეუფლა მანქანას და პიპზამი ხედავდა, როგორ ეკარგებოდა თვალთა ხედვიდან ჭაბუკის ზურგი. ის იდგა, გშინავდა და გარინდებული უცქერდა მსრბოლავ ცხოვრებას. ჭაბუკი კი არხეინად განაგრძობდა გზას. არავითარი ავარია, არავითარი მარცხი, არც ბორბალი დაშვებია,
არც ქვა დახვედრია გზაზე, ჩიტივით მსუბუქად მიქროდა და აი, პიპზამმა ანას დატყვირილი მორთო, ლანძღვა წამოიწყო, იტყოდით, ნადირი ღრიალებსო, იმდენად აღარ გავდა მისი ხმა ადამიანისას. ახლავე შეჩერდით, ყვიროდა იგი, არ გაბედოთ გზის განგრძობა, თქვენი ადგილი შარაზეა და არა აქ, სასაფლაოს გზაზე გესმით? გადმოდით, ახლავე ძირს გადმოდით, თქვენ, მე მოვახსენებ, სადაც ჯერ არს, გიჩივლებთ, ნეტავი გადმოვარდებოდე, ნეტავი ძირს დაენარცხებოდე, შეთავქარიანო ვიგინდარავ, წიხლებით შეგდგებოდი და სახეს ჩაგინაყავდი, შეშეჩვენებულო, შელაწირაკო. გინახავთ ამის მსგავსი რამ? სასაფლაოს გზაზე დამდგარი კაცი და ილანძღება. ბღავის პირზე დუჟმორეული, იჭაჭება, იფხორება, ხელფეხს იქნევს აქეთ-იქით და ვერასგზის ვერ დამშვიდებულა. ველოსიპედი დიდი ხანია ცამჩაყლაპა და ის კი მაინც განაგრძობდა. დააკავეთ, სასაფლაოს გზაზე გაბედა შემოსვლა. გადმოათრიეთ ველოსიპედიდან ეგ წყეული მატრაკვეცა. ოჰ, ერთი ხელში ჩამაგდებინა შენი თავი. რა სიამოვნებით გამოგშიგნავდი, შეძაღლის ლეკვო, შებრიყვო ქარაფშუტავ, ოტროველავ, გაგრიავ. გადმოდი, ახლავე ძირს გადმოდი, ნუ თუ არავის შეუძლია ძირს გადმოაგდოს ეს მხეცი, ესა, დამტვერში აგორაოს. გასეირნება მოინდომა და ისიც სად? სასაფლაოს გზაზე. როგორ შეარამზადავ, შეთავხედო, შეწყეულო ოინბაზო, როგორ გაბედე? ცისფრად მოელვარე თვალები რომ გაქვს, ამით მოგაქვს თავი? კი, მაგრამ სხვა რა გაბადია ამის მეტი? ეშმაკსაც წაუღია ისინი შებრიყვო, შეტუტუცო შენა. აქ პიბზამი უკვე ისეთ სალანძღავ სიტყვებზე გადავიდა, რომელთა განმეორება ყოვლად შეუძლებელია. ის პირზე დუჟმორეული და მეტისმეტი დაძაბვისგან ხმაჩახლეჩილი, რაც ძალი და ღონე ჰქონდა გაჰყვიროდა ყველაზე უწმაწურ ქუჩურ გამოთქმებს და თან მთელი ტანით ცახცახებდა. შარაგზიდან პატარა ბავშვებმა მოირბინეს კალათითა და პინჩერის ჯიშის ძაღლით. თხრილზე გადმოღოღდნენ, გარს შემოერტყნენ მყვირალ კაცს და ცნობის მოყვარედ მიაჩერდნენ მის შეშლილ სახეს. მუშებმაც, რომლებიც იქ, უკან, ჯერ კიდევ დაუმთავრებელ ნაგებობათა ირგვლივ ფუსფუსებდნენ, ან და შუადღის დასვენება დაეწყოთ და ღიაცის ქვეშ სადილობდნენ, მიაქციეს მას ყურადღება და დღიურად მომუშავე დედაკაცებთან ერთად გასწიეს გზაზე შეჯგუფებული ადამიანებისკენ. პიპზამი კი ამასობაში არ ცხრებოდა, პირიქით, სულ უფრო და უფრო მეტი გააფრთებით მძვინვარებდა, ვეღარაფერს ამჩნევდა ირგვლივ და მუშტებს იქნევდა გაშმაგებით, ხან ზევით ცისკენ და ხანაც ყველა მიმართულებით. ფეხებს სცემდა დედამიწას, ტრიალებდა, მუხლებში იკეცებოდა, მერე ისევ სწორდებოდა, იჭიმებოდა, იძაგრებოდა, რათა რაც შეიძლება ხმამაღლა დაეყვირა. თან ერთი წამითაც არ სწყვეტდა ლანძღვა გინებას და სულის მოთქმასაც კი არ აცლიდა თავის თავს. გასაოცარი იყო პირდაპირ, საიდან მოსდიოდა ეს სიტყვათა გაუთავებელი ნიაღვარი. სახე საშინლად გასჭარხლებოდა, ცილინდრი კეფაზე მოჰქცეოდა, პერანგის გულისპირი ჟილეტიდან ამოსჩროდა. ამასთან უკვე დიდი ხანია დავიწყებოდა, საიდან დაიწყო და ზოგად მსჯელობებში გახლართული ისეთ რამეებს ქაქანებდა, რომლებიც თვით შორეულ კავშირშიაც კი არ იყვნენ თავდაპირველ მიზეზთან. ის თან თავის თავსაც ჰკიცხავდა აღვირახსნილი ცხოვრებისათვის. თან ღმერთს უხმობდა მსაჯულად, ისევ ისეთივე შეუფერებელი ტონითა და ლანძღვა გინებით ახსავსე გამოთქმებით. აქეთ მოდით ყველა, ღრიალებდა ის. არა თქვენ, არა მხოლოდ თქვენ, არამედ სხვებიც, ისინიც,
რომლებსაც კეპი ხურავთ და ცისფრად მოელვარე თვალები აქვთ. ისეთ ჭეშმარიტებებს ჩაგძახებთ ყურში, რომ სამარადისო ციებ-ცხელება მაგიტანოთ, თქვენ თავქარიანო ტუტუცებო თქვენა. იცინით და მხრებს იჩეჩავთ, არა? ჰო, მე ვსვამ, რა თქმა უნდა ვსვამ. ლოთი ვარ გეთანხმებით, მაგრამ მერე რა მოხდა? განა ეს ყველაფერია? განა ყველაფერი უკვე გათავდა? განა განკითხვის დღე წინ არ გვიდევს? მოვა ეს დღეც, თქვე არ არანო და უფალი ღმერთი განგვსჯის ჩვენ ყველას, ძეხვთისა გამოჩნდება ცათაშინა, თქვე ცოდვის შვილნო, თქვე გარეწარნო და ამ ქვეყნიური არ იქნება მსჯავრი მისი. იგი ჩააგდებს თქვენს გულმხიარულ მოდგმას უკუნეთში, ჯოჯოხეთის გენაში, იქ სადაც სუფევს მოთქმა და პიპზამის ირგვლივ ახლა უკვე დიდძალმა ხალხმა მოიყარა თავი. ზოგი იცინოდა, ზოგიც შუბლ შეჭმუხნილი მისჩერებოდა. მშენებლობიდან კიდევ მოსულიყვნენ მუშები და დღიურად მომუშავე დედაკაცები. ერთ მეურმეს შარაზე გაეჩერებინა ოთხთვალა, თხრილზე გადასულიყო და ისიც ხალხში იდგა შოლტით ხელში. ვიღაც მკლავში სწუდა პიპზამს და შეანჯღრია, მაგრამ არაფერი გამოუვიდა. ჯარისკაცთა რაზმმა ჩაიარა გვერდით, რაზმელები კისერს იღრეცდნენ მისკენ და იცინოდნენ. პინჩერმაც ვეღარ შეიმაგრა თავი, წინა თათები მიწას მიაბჯინა და კუდა მოძოებულმა პირდაპირ სახეში შეჰყეფა პიბზამს. და აი, უეცრად ლობგოთ პიბზამმა, რაც ძალი და ღონე ჰქონდა, ერთხელ კიდევ დაიღრიალა. გადმოდი, ახლა ვეძირს გადმოდი, შებრიყვო, შეგაუთლელო შენა. შემდეგ კლავით ჰაერში ფართო ნახევარი წრე მოხაზა და მოცელილივით ჩაიკეცა. ანაზდეულად დადუმებული და ცნობის მოყარე მაყურებლებით გარშემორტყმული, იგი შავი ბორცვივით იყო დამხობილი დედამიწაზე. ცილინდრი თავიდან გადასძვრა, გაგორდა, ერთი შეთამაშდა მიწაზე და შემდეგ პატრონივით გაშეშდა ერთ ადგილზე. ორი ქვისმთლელი დაიხარა უძრავად დაგდებული პიბზამისკენ. მათ ერთმანეთთან მოილაპარაკეს ამ უცნაური შემთხვევის გამო, მოილაპარაკეს ჭკვიანურად, საქმიანად, როგორც ეს მუშა ხალხს შეჰფერის. შემდეგ ერთ-ერთი მათგანი ფეხზე წამოდგა და სწრაფი ნაბიჯით სადღაც გაიშურა. დანარჩენები კი ერთხანს კიდევ დასტრიალებდნენ თავს უგრძნობელ სხეულს. ზოგი რითით ცდილობდა ეშველა, ზოგიც რითი. ერთმა სახეზე წყალი შეასხურა ტოლჩიდან, მეორემ ბადიიდან მუჭაში არაყი დაისხა და საფეთქლები დაუზილა, მაგრამ ყველაფერი ამაო გამოდგა. ამასობაში მცირეოდენი ხანი გავიდა. შემდეგ მოისმა ბორბლების ხმაური და შარაზე სასწრაფო დახმარების კარეტა გამოჩნდა, რომელსაც ორივე მხარეს ვეებერთლა წითელი ჯვარი ეხატა და შიგ მომცრო ტანის ორი მოხდენილი ცხენიება. კარეტა სასაფლაოს გზაზე შეჯგუფული ხალხის გასწვრივ გაჩერდა. ყოფოდან ორი ფორმაში გამოწყობილი სანიტარი გადმოხდა. ერთი მათგანი კარეტის უკანა მხარისკენ გაემართა. კარი გაიღო და გამოსაწევი საკაცე მოამზადა. ხოლო მეორე თხრილზე გადახტა, ცნობის მოყარეთა წრე გაარღვია და დამსწრეთაგან ერთ-ერთის დახმარებით ბატონი პიპზამი კარეტისკენ წაიღო. იგი საკაცეზე დადეს და კარეტაში შეაცურეს, სწორედ ისევე, როგორც პურს შედგამენ ხოლმე საცხობ ღუმელში. შემდეგ კარი მიკეტეს და ფორმაში გამოჯგიმული სანიტრები კვლავ ყოფოზე წამოსხდნენ. ეს ყოველივე დიდი სიზუსტით გაკეთდა, შეჩვეული ხელის მარჯვე მოძრაობით, მარდად და სხარტად, სწორედ ისევე, როგორც ცირკში. და ლობგოთ პიბზამი წაიღეს იქიდან.